მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ქუთაისში მუშაობის საშუალება არ მისცეს. ჟურნალისტსა და ოპერატორს საკრებულოს ხდომის გაშუქება აუკრძალეს. განმარტება კი ასეთი იყო: ხდომაზე დასწრების შესახებ ჟურნალისტმა საკრებულოს აპარატს წინასწარ სიტყვიერად უნდა აცნობოს. მეცხრე არხს ანალოგიური პრობლემები შეექმნა ქუთაისის მერიაშიც, სადაც შესვლასაც კი ვერ ახერხებს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ საჯარო ხდომებზე დასასწრება ჟურნალისტებს ზედმეტი ბარიერის გავლა არ უნდა სჭირდებოდეთ. მით უმეტეს, რომ მედია საშუალებას ადმინისტრაციულ შენობაში შესასვლელად აკრედიტაცია უკვე მიღებული აქვს. არცალია შეხვედრაზე მეტი ვარ მოქალაქე. ჟურნალისტების შეშობა მე როგორ ხდება? მე ისენა აკრედიტაციის მიხედვით. ეს საკრებულოს ხმამაზე მეცხრე არხის კამერა შემოუშვეს და ჟურნალისტებს. მე ხომ გითხარით, პრობლემა არა საკრებულოს ხმამაზე დასწრება, მაგრამ წინათი გააკეთეთ განაცხადი. წინასწარ უნდა შევათავო, მისთან უნდა შევათავო. საკრებულოს აპარატიდან საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი მმართველობის შესახებ და საქართველოს ზოგადად მისტური კოდექსის თანახმად საკრებულოს სტომები ღია და საჯაროა და კოლეგებმა დაწესებულა უზრუნველყოს სტომების საჯარობა და ღიაობა და ზედმეტი ფორმალობები ჟურნალისტებს ხელს არ დაუშლიდან და აესწრო საკრებულოს სტომებს და მოახდინონ ინფორმაციის მიღება და მერე გავრცელება მის საზოგადოებაში, მით უმეტეს თუ კონკრეტულ მედია დაწესებულებას გავლილი აქვს შესაბამისი აკრედიტაცია.